რა არის ეფექტური ნაბიჯები იმისთვის, რომ დაეხმაროთ ამ აქციას და არა ამ აქციას, არამედ დაეხმაროთ ჩვენს ქვეყანას. აი თქვენ ხედავთ ყველა ნაბიჯზე უკვე გვხდება ვიდეოები მოწოდებებით. მოვდივართ 7 დეკემბერს 4 საათზე, მოწოდებები რომ სხვებიც წამოვიდნენ და ძალიან ბევრი ნახვები აქვს ამ ვიდეოებს. ზოგ შეიძლება ნაკლები, მაგრამ როცა ასეთი ვიდეოები არის ბევრი, ეს ვიდეოები ძალიან დიდ ეფექტს იძლევა. ამას ხშირ შემთხვევაში აქვს ხოლმე ბევრად დიდი ეფექტი. ამიტომ რა შეგიძლიათ გააკეთოთ? აი ეხლა დარჩა რამდენიმე დღე. რამდენი თქვენგანიც ჩაიწერთ უბრალოდ 10 წამიან, 20 წამიან ვიდეოს მოწოდებას, რომ მოვხვიდეთ 7 დეკემბერს 4 საათზე. არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დაგვემატოს მხოლოდ თქვენი ვიდეოთი. აი გეუბნებით, აგერ ჩვეულებრივი ადამიანების ჩაწერილი, რომლებიც პოლიტიკაში არ ჩარეულან, ეგეთი ადამიანების ჩაწერილი ვიდეოებს ზოგს 100 000 ნახვა აქვს, ზოგს 200 000, ზოგს მეტიც კი აი ამ დღეებში, რასაც უყურებდი. ამიტომ არათუ რამდენიმე ათეული ადამიანი, ბევრად მეტი ადამიანის წახალისება შეიძლება მოახდინოს უშუალოდ თქვენ მიერ ჩაწერილმა ვიდეომ. 7 დეკემბერს 16 საათზე. აქცია არაბიზაციის წინააღმდეგ.